სიმღერებზე რომ ვიზრდებოდი მეთქი და ბატონი გია არ მქონდა გია გია აი სიოს მქონდა ეს ჩემი დიდი სიყვარული მინდა ახლა გაგიზიაროთ რაღაც პატარა ის მომენტები მინდა ვთქვა დღეს ჩემ შულსაც უნდა მხედა აქ მაგრამ ხმა ჩაუწდა და სიცხეების სახლში წევს და წვერები გამომაცილა ასე რომ ბატონია პირობა უნდა ავიღოთ თქვენგან რომ კიდევ ერთხელ მოხვართ ჩვენთან კონცერტზე ჩვენი მოკლედ მინდა გითხრათ ჩვენ ვართ სოხუმის დიმიტრი არაყიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებელი ერთ-ერთი ყველაზე ძველი სასწავლებელი საქართველოში ჩვენ წელს იუბილეგვარ და 90 წლის ხდები. მიუხედავად 95 მოდიშ. მიუხედავად იმისა რომ ჩვენ 30 წელზე მეტია თბილისელები ვართ, მაგრამ გული მაინც იქიდან გვაქვს და იქაურები ვართ მეტწილად და ვცდილობთ გავაკეთოთ ის, რასაც ვაკეთებდით სოხუმში. მე მახსოვს გასტროლები თბილისთან ჩამოსული ანსამბლების და არ მეზარებოდა რამდენჯერმე ფილარმონიაში შუადღის კონცერტზე, საღამოს კონცერტზე სულ დავდიოდით ხოლმე პატარები, ასე ვიზრდებოდით და ასე ინდომა უფალმა და ახლა ვართ აქ და დიდი სიხარულით გვხვდებით ამ კედლებში იმის იმედით რომ მომავალი ჩვენი შეხვედრა თუ არა იმის შემდეგი შეხვედრა შავი ზღვის ნაპირზე მოხდება ჩემო პატარებო, მშობლებო, მინდა გითხრათ რომ არ დავინტერესებულ ვარ, არ ჩამიხედია მართალია გითხრათ ენციკლოპედიაში, Google-ში, არ ვიცი რამდენი დღის არის დიამატარაშვილი, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ჩვენ ვართ თანატოლები, ყველანი, იმიტომ რომ ისეთ საბავშვო სიმღერებს წერს, რომლებიც აი როგორ გითხრათ ცოტა ცუდი სიტყვა უნდა ვიხდი, ცუდი როგორ რუსული სიტყვა უნდა სკორა ეპომაში. ხო, თან ასწავლე. უზეზის და უცებ გაკეთე. ამიტომ ეს არის დიდი ჩემმა მოსწავლემ მითხრა, მასწავლებელი ტექსტო სწავლობდი, მამიკო მითხრა, ესო ჩემი ბავშვების სიმღერა არის. ესე იგი, ეს არის ესეთი დიდხნიანი კი არა, მუდმივი რაღაცა, დიდი გასეულობა და უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა.